ისა. აბა თუ სიგარი დის ზღარია, ჩემო დაიკო. აბა მა მანქანა რო არ ამყავ, იმიტომ მიწერს მაღალ ქულას? მანქანებიც აყავთ. იმიტომ მანქანებიც აყავთ. ყველაფერი ყავთ, მაგრამ ქულებს ჩვენ გვიწერავენ მარტო. სამჯერ შევიტანე, სამჯერ და არც ერთხელ არ მო. მოხუთი მაღალ ყავთ. თბილისშიო რაც შევიტანე, იმიტომ შევიტანე კაცო, აქ ყურადღებას არ აქცევენ. აბა რა უნდა ქნა? არ გაძლევინა. იმიტომ იმი პოლიტიკა ეს იატაკი ოვლობის გული შევაგროვე ფული ერთია რა ერთიანი ფული მოვიდა 18 წლამდე ხო არის ხომ მეძი თოგლების ის ფული ახმარება ერთიანი ფული რომ მოვიდა არ დავხარჯეთ მე და ჩემა ორ მანდამდე იატაკი დავაგეთ ეს არის ჩვენი ქონება და რას მე დავებია ნეტა ეს კიდე ნება ჩვენი ბიზნესის ეს ამაზე მეტი არ შევიდეს მეტრე ველის ოჯახში. არა და კარგი ხნა, ნუ ეს ახალი შენაძე მეტი არაფერი გიცავარ. და ჩემი სულგები ჩემი დარმი და თქვენი არ წორმოცა ადირარი უხოდ წარსულს იმ გამახსენებ დარმი. მაგრამ ნერვები მეშლება რაზე რო ეს კიდე ძველებური კრაუტ. რა ნახეს დაუმითხარი. სუფთად რომ ვარ თუ ამაზე ამაზე თუ ამაზე მომწეს დიდი ქულები ალბათ სულ და როგორ და პეცე სუფაკეთ არ შევიდნენ არა სუფაკეთ არა ისინი ჩათავენ ღარიბებათა და ქონებანი ქონდა თუ მათბალავენ თბილისში ბინებს აა გენაცვალე ეს ჩემი მოწმობები ნაცვამი დასაცმელი დაუჭერთ ოხრად მეტრე თუ კი აქიგო რა მე ქონდეს რატო არ ასე გამწარებული იმიტომ რომ უკანონობას ვერ ვიცი ნაცამი დასაცმელი რომელი მაქვს ნაყიდი რომელი მაქვს ნაყიდი გადაიღეთ ხალხო არაფერი აბსოლუტურად წამლები საწამლე გაუხდეს ოჯახი ლოტოს ვყიდულობ ხალხო იქნებ რამეში მომიგო 200 ლარი ან პუპურის ფული კვერთხი გავყიდე კვერთხი და იქნებ მომიგო მეთქი აჰა ესე დავწრილმანი და ცხოვრებაში მე ლატარის ბილეთი არ მითანაში არ ამწამდა ხომ აი საბუთები სოხო გულახდია გულაპარაკო რატო არ მომისმინეს გასფში წესიერად ზოგშაკოცეს და გამოუშენ ჩვენ თვალ წინ და მე კიდევ ტირილით გამომივეს აჰა მოწმობა ნახე რამდენი მომწეს ქულა არც ჯავახიშვილმა არ მიშველა არც გორმა გორამდე ვერ მიმიშველს ჩამკეტეს მაგრა ჩამკეტეს განა ვერ წავიდოდი მაგრამ ცოტა თამოყარეცა ვარ და უკვე სირცხვილმაც ამიტანა რამდენმა ჩივილმა და იმიემმა აჰა აი ქულა თავიდან 59 მომცეს მე კიდევ გადააჭარბეს უფრო მეტი იმის მაგირა თუ უფრო რა შევიძინე 59-ის მერე ხო უფრო უნდა დაბლადასულიყო ქულა უფრო მაღალი მომცეს თუ მთავრობა გულისტკივის განიცდის ადამიანისა და ვიღაცის მდგომარეობაში შე ამას ახსენე და აგენტი მეუბნება დაიკო ორ სახელის საგეს რომ თვითონ ოპოზიციაში უნდა შევსულიყავ ეგონათ მაგისგან არაფერი ძად გამოვა არა ეგ ოპოზიციაში არის არ შევაო რა დაბა რატო პირიქით ხო ხელი უნდა შეგიწყონ ხო არ ვიცი არაფერ ჩათვალის ჩემი ოპოზიცია ნაციონალობა იყო არ ვიცი რა ვთქვა ნუ არ ვიცი ეს ეგ მიკვირს ძალიან არაფერი დამიშავებია